მე როგორც ერთ ჩვეულებრივი მოქალაქე, თელავის ერთ ჩვეულებრივი მცხოვრები ვთვლი, რომ ჩვენს ირგვლივ არის ძალიან ბევრი პრობლემა, რომელსაც მოგვარება და პრობლემები, რომელსაც საუბარი სჭირდება. ეს არის პირველ რიგში საზოგადოებრივი თვითშეგნების დაბალი დონე. საზოგადოება არ ვიცი ძალიან ცივად უყურებს და საერთოდ არ უყურებს იმას, რაც ჩვენს ირგვლივ ხდება იმ მოვლენებს. ყველასთვის მნიშვნელოვანია კუჭი იყოს სავსე და დანარჩენი ყველა პრობლემა თითქოს მოგვარებულია. მე ასე არ ვთვლი და ვთვლი, რომ თითოეული ჩვენთაგანმა კი არ უნდა იარსებოს და ისე როგორც ცხოველები და მცენარეები არსებობენ და ვიცხოვროთ. ცხოვრების მთავარი არსი კი ის არის, რომ ჩვენს ირგვლივ მოხდეს ის, რაც ჩვენ გვაინტერესებს და გავაკეთოთ უკეთესი საქმე იმისთვის, რომ შევქმნათ ღირსეული სამყარო, იმისთვის, რომ ამ ღირსეულ სამყაროში ჩვენვე ვიცხოვროთ ღირსეულად. საზოგადოებრივი თვითშეგნების ამაღლება ალბათ ისევ განათლების დაბალი დონით არის განპირობებული და იმ უკვე ძალიან გაცვეთილი საუბარია ამაზე ალბათ, მაგრამ მენტალიტეტი არის ჩვენთვის ძალიან პრობლემატური, სტერეოტიპები, ის კლიშეები, რომელიც ჩვენს ირგვლივ დაწესდა იმ ავად სახსენებელ 70 წელში, როდესაც ჩვენ ვიყავით საბჭოთა კავშირის ოკუპაციის ქვეშ და ალბათ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე პრობლემატური საკითხი, იმიტომ რომ ამ პერიოდში ჩამოყალიბდა ჩვენი აზროვნება, ჩვენი მშობლების აზროვნება, რომლებმაც ჩვენ გავგზარდეს ასეთები და ჩვენ ახლა ვეჯახებით ძალიან ბევრ ისეთ პრობლემას, რომლის გადაჭრაც რეალურად ევროპამ და დანარჩენმა მსოფლიომ მოახერხა რამდენიმე წლის წინ, 20-30 წლის წინ და ჩვენ დღეს გვაქვს ეს პრობლემები. ეს პრობლემებია თუნდაც უმცირესობების დევნა, რელიგიური, ეთნიკური, სექსუალური უმცირესობების დევნა, თუნდაც იმ ფაქტზე გულგრილობა, რომ ჩვენი ტერიტორიების არის ოკუპირებული და ჩვენ ამ დროს ოკუპანტ ქვეყანაში მივდივართ სათამაშოდ. თუნდაც უხანდელი ფაქტი ავიღოთ უკრაინის და უკრაინელების დარბევა და ამაზე ძალიან მცირე ჯგუფს თუ ჰქონდა საქართველოში რეაქცია. ეს არის სამყაროს ვქმნით ჩვენ და ჩვენ თუ არ გვექნება ამ ყველაფერზე რეაქცია, სხვა ვერავინ ვერ იფიქრებს. საზოგადოება უნდა შეიქმნას, უნდა გარდაიქმნას ის ხალხის მასა, რომელიც ჩვენს ირგვლივ არის, ჩვენ ვართ ეს მასა და ჩვენ უნდა ჩამოვაყალიბოთ საზოგადოება, თვითმყოფადი საზოგადოება, ღირსეული საზოგადოება, რადგან ჩვენ თუ არა, ჩვენ მაშულებმა მაინც იცხოვრონ ღირსეულ ქვეყანაში, ლიბერალურ ქვეყანაში, რომელზეც პირადად მე ვამყარებ ჩემი ოცნების ქვეყანაა და ჩემი ოცნების სახელმწიფო იქნება ლიბერალური, დემოკრატიული სახელმწიფო. ასეთი საქართველო ცოტა ალბათ რთული წარმოსადგენია ისევ და ისევ მენტალიტეტებიდან გამომდინარე, მაგრამ მაინც ჩვენ უნდა ვეცადოთ, რომ ეს ყველაფერი მოხდეს. სხვაც ალბათ ის სოციალური პრობლემებიც არის მნიშვნელოვანი, მაგრამ თუ ჩვენი აზროვნება არავით და იმ დონემდე, რომ რაღაც ეტაპს მივაღწიოთ, მაშინ არ გამოვა არც ის სოციალური პრობლემების მოგვარება. ევროპაო გავიძახით და ის კი არ ვიცით ევროპაში რა გვინდა. უბრალოდ ევროპული იდეოლოგიები გვინდა, მაგასაც ვერ ვიგებ. თუ ევროპული იდეოლოგიები გვინდა, ჩვენ უნდა შევიცვალოთ ღირებულებებით. თუ არა და მაშინ რა ვიცი, არც ევროპა გვეღირსება, არც ნატო და მე თუ მკითხავ ბოლო პერიოდში ისეთი მდგომარეობაა, რომ გაეროდანაც უნდა გამოვიწყოთ რა და ერთი დიდი ყობე შემოგვაკრა, რომ სხვა ხალხიც არ გავაფუჭოთ, ევროპაც არ გავაფუჭოთ და ჩვენ არ დავიწყოთ.